იმისთვის, რომ განათლების სისტემაში პროცესები გამჭირვალე იყოს, სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფმა პლატფორმა შეიმუშავა და პეტიცია განსახილველად პრემიერ მინისტრს გადაუგზავნა. ჯგუფის წევრის თამარ ნადარეიშვილის განცხადებით, დღეს საგანმანათლებლო სისტემაში პრობლემებია და მისი მოგვარება სწორედ სტუდენტების ჩართულობით არის შესაძლებელი. მოუწოდებთ სტუდენტურ ორგანიზაციებს, საინიციატივო ჯგუფებს, არასამთავრობო ორგანიზაციებსა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომ ჩაერთონ ჩვენს მიერ ინიცირებულ პროცესში და ყველა მხარის ჩართულობით ხელი შეუწყოთ ამ პროცესის მაქსიმალურად ჯანსაღად მიმდინარეობას. განათლების სისტემაში არსებულ ხარვეზებზე საუბრობენ ლექტორებიც. ისინი ამბობენ, რომ უმაღლეს სასწავლებლებში პროცესები გამჭირვალე უნდა იყოს და მასში სტუდენტები აქტიურად უნდა იყვნენ ჩართულნი. სტუდენტური პლატფორმის შექმნას მიესალმებიან განათლების სამინისტროშიც, თუმცა ჯერ მათთვის უცნობია, თუ რა წერია დოკუმენტში. თუ ეს იქნება ჩვენი ქვეყნის უმაღლესი სასწავლებლების განხილვის საკითხი, იქ ჩვენ აქტიურად მივიღებთ მონაწილეობას. ხოლო ერთი რამ მინდა ცალსახად გითხრათ, რომ აქ უნდა დაცული იქნეს ის პრიორიტეტი, თანაბრობა და უფლება, ასე ვთქვათ, მონაწილეობის მიღების უფლება ამ განხილვაში. როდესაც განათლების სამინისტრო აპირებს განათლების სამინისტროში, ასე რომ ვთქვათ, რაღაც რეფორმების გატარებას, ამაში უნდა იყოს ყველა სტუდენტი ჩართული, რა თქმა უნდა, არა მარტო ერთი უნივერსიტეტიდან, არამედ საქართველოს მასშტაბით ყველა უნივერსიტეტიდან უნდა იყოს სტუდენტები ჩართული, რათა ყველამ დააფიქსიროს თავისი აზრი და გამოხატოს თავის შეხედულება ამასთან დაკავშირებით. მე როგორც რიგითი ესტეო სტუდენტი, დიდი სიამოვნებით ჩავერთვები ამ პროცესებში და ვინიღებ მონაწილეობას. ბენეფიციარია, რომ ინსტიტუციონალური მიმართულების დაგეგმებითი ახლეები სტუდენტური პლატფორმა 14 მაისიდან ამოქმედდება, თუმცა რა კონკრეტულ საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას საინიციატივო ჯგუფი და პრობლემების აღმოფხვრის რა მეთოდებს ითვალისწინებს მათი პლატფორმა, ჯგუფის წევრები ჯერ ვერ აკონკრეტებენ.